გამარჯობა ჩემორთულო მაყურებლებო, დღეს ვიწარმოვიდგენთ Minecraft-ს გივისთან ერთად. მესალმე გივი. ბარო ბარო. და მოკლედ ვიყიდე VIP, ძალიან მაგარია VIP-ისაც VIP დაფრინავ და რაღაცა. და ეს არის ჩემი ფეთი Geeko Brown-ი დავარ. კიდე ბევრი ფეთი მაქვს, აი განახებთ ეხა ფეთს და აი ნახე რა მხელი. ხო, მე დაფრინავ ფანკესით, არ გეცოდებილაშა. და მოკლედ ეს რა ქვია, თავ დღეს ვთამაშობთ Build Battles Hypixel-ზე და რესურსები. მე წამი რესურს პაკ და რაღაცებს ვაჩვენებ ხალხს, მოკლედ რესურს პაკი მიყენია Faithful-ის, აი ეს რესურს პაკი არის და შეიდერი კიდე მიყენია, აი ეს Elder's Brand Shader 1.1 წერტილი ვერსია 1 წერტილი 166 მედიუმი. კარგი, მოკლედ შევალთ და დაგიბრუნდებით. და აი ვაგრძელებთ ვიდეოს გადაღებას და თემა არის builder-ი fire truck-ი, snake-ი, throne-ი და magic. builder-ი. builder-ი მშენებელი და ეგ რა არის? ვითომ რა არის? ვე ვითომ blocks გავს რა კაცი, მაგარია. აუ snake-იო. ბანდი თემა მოკლედ გავალთ და ახლა შევალთ. და აი შევედით და ნახოთ რა თემა იქნება. snowman-ი. კაი, აჯერები christmas tree. აუ christmas tree, აი christmas tree. კაი, მიდი christmas tree. სახალწლო თემა christmas tree. და მაგალია, აი მაგალია. კარგი გავ. Good, დავწეროთ. აი VIP ვარ. ძალიან მაგარია. ჰუ. და ჯანდაბეს რა, ხო, მოკლედ აურჩიოთ ეს პლოტი, აურჩიოთ ხე ეს და leaves. იყოს dark. Hello darkness, oh my million faces, million faces. ესე ეხა ავიღოთ ესეთი ლამპა. ეხა უცბად ჩემი ნაძვის ხე შევხედე. ეს ესეთი, ესეთი, ესეთი და ესეთი. ვარსკვლავი, არ ვიცი რა არის, როგორ ნარმას რა ავიღო. ეი, რა მაგას ვაკეთე. კარგი არის და მოგწონთ ვიდეო. ჯერ ხარ დაიწყე რა ვიდეო ხარ. არა, არა, ხარცხი და რაღაცა და ეს საერთოდ ვიდეოს მოგწონთ. ასე დალაიქეთ ეს ვიდეო აუცილებლად. რა არ დაფოტოროთ ვიდეო. ხო, ეხა შეგჭამათ, მეგობრებო, შეგჭამათ. მეტი ვიდეოები არ დაფოტოთ და ასე გამოიწერეთ ჩემი არხი და გამოიწერეთ გივის არხი, რომელიც ხდება აღწერაში და არ დავიწყლეთ ზარესიმბოლოსთვის ვიცით მოკლედ ახლა დავბრუნდეთ თამარს და ავაშენ რა შეიძლება წესიერი ნაძვის ხე აზე არა ვარ ამ საშენების მაგრამ როგორც გამომივა მედია კაი მეც აზე არა ვარ მაგრამ ვაშენებ რა ვიცი როგორი გამოვა ხა მედია კარგი გამოასინა მდვილეში ის რაღაც კაი ეს არათანასწორია ой сагар უნდა ჩემ აუ სამიანი როა ჩემი ერთი უნდა მოვანგრიოს ადარი ეგრე ხო კაია ამან ერთი როგორ დარჩა ეს კაცებო კაი 1 2 3 3 და 4 და კომპეტანი იო 1 არის ახესე მე ძალიან მეოთხეები არ ვარ, მოგულ Skype-ში მიეკავენ და დავბრუნდით შეგება. მაშინ გათიში. ესე იგი. აჰა. პატარა ნაცხვეს გავავაშენებ რადგან მეტი რო აღარ აქვს უკვე. აუ მეტი თუკი არა ჩემი მე რა გავაკ. ესე. სოტას გავაკ. აჰა. რაც სათამაშოებ პატარა ესეთი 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 აჰა კიდე ესე აუ შენ სათამაშოებზე ხარ არა კაცო ეგრე მალეც ხა ეგ უკვე მიფჭიჭრა გამოდის კიდე ესე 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 და ესე გავაკეთეთ აქ აუყვანოთ კარგად აკეთეთ რაცები რაცები გაკეთოთ კაი არ შემჩნიოთ და კიდე რა გავაკეთო გავკეთოთ ნაძვის ხეს. არა გონია პირველ ადგილზე გავიდე, რა თქმა უნდა ვერ გავიდე პირველ ადგილზე. მაგრამ ძალიან მეტად გავიდე. რაღაც პატარა პრიმიტიული ნაძვის ხე გამომივიდა. ესე იგი, ამას დავმაგროთ ახლა ესენი. და ჩემ ნაძვის ხეს რატო უყურებ? შენ ნაძვის ხეს მე უყურებ?
ა არა მე. შეურებ შენ ა რეალურ ცხოვრებაში უყურებ ხო? ა ნუ ბიზმით დაავადებული. აი ხო. ან მაინტერესებს დეტალები, მეტალები. აუ ეს რატო ესე და აქ სანი მზიად მზიად თამაშები. აი მაგალითად იყოს წინავი, მაინც ყვითელი არის, აი ესეთი ყვითელი ული. ესენი ესენი. ეხლა მე სათამაშოებზე ვარ და უმაგრო სათამაშოები. მეც სხვა შორს მეც სათამაშოებს. Snow. აა ესეთი. ეხლა Snow-ს და ამ იმას ვიზავ. მალე რიამწვანე რიამწვანე. Snowing-ი აი ესე. რა ლამაზია ამ შეიდერში მეგობრებო. ძალიან ლამაზია. აი ესეთი ვითომ დათოვლილია ჩვენი რაცხა. ვითომ ნაძვისხე. ვითომ რაღაცა იფუჩეჩებული უაზროდ გაკეთებული ნაძვისხე. აქ საჩუქრები მოკლედ ვეღარ მოუსწარი. ესე. აქ ესე. რა. ვითლად ესე. აქ პატარა თოვლი. შემოღობოთ. მოასწარ შემოღობო მაინც მოასწარ რაღაცა. აურა დებილობ გავაკეთე. ისე რა, ოკე. ვა, გუდ. კარა, ოკე. კარგი ნაცვლია საკმაოდ, მაგრამ რა, ეს არის კაი ნაცვლია რაღაცა რა არ არის უცხო. ნორმალურია რა ეს ვიღაც რა არის, კაი, ნუ ეს თავისუფლებაზე, თბილისში თავისუფლებაზე, გაზი თითქმის ესეთი. აი ეს ჩემი არის ძმა, ნახეთ რა ლამაზი არის. აი, ხა რო არ ჩამოგართვა გუდი რა. იო, აი მე დამიწერე რა მაღალი შეფასება. ხა არასწორი იქნება და მე ბანს ყოთ დაგოდებინ თორე ბაზარი არ არის. ოკეი. დაიმონდებით რატო არის შემოსილი, აი რა არის? აა ვა. აი რაც გეკითხის იმას დაგიწე, ოღონდ მართლა. ოკეი. ოღონდ არ გეწყინოს. ვიცი, თუ ვარ გავაკეთე რა. ვაუ. ოკეი, ეპიკ. მე გუც უწერ. დიდი არის და კაია. ძალიან ამას ნაძვისხია სხვა შორს წერა. ვა, მარა. ოკეი. რაღაცნაირად ცუდი ნაძვისხი გამოვიდა ქრისმასზე. აუ, პუპი. რატო? ოუ, აქ რა დახატა? ფუ. შემ დამოვიწყენი შეცვლა. კაი. აუ, დამშვენა იმით. კაი, ოკეი. გუდი. ოკეი, რა. აქ აუ, შენ გაჩესები რატო დადგა ვერ გავიგე მაინც. არ არის აქ ნაძვისხი, ნამდვილად არ არის, ამიტომ უფს არ გეწყინოს მეგობარო. ამას დაუწერ. ოკეი, მე მიხვდებოდი სხვა შორის. ლამაზი ეს ზევიდა. რაღაც ცოტა პრიმიტიული გავაკეთე ძა. ეხა აუ ეს მაგა არტია, მაგრამ პიქსელ არტი მეც ოკეი სპეც, აი რაც არ უნდა პიქსელ არტი იყოს ოკეი სპეც მაინც არ დავწერ, იმიტომ. რატო? ვიდა გადაღებული და რაღაცები არის ხოლმე. კაი, ამას ოკეი, საყვარელი ის არის ნაძვისხი. რაის ძალიან პატარა, ჩემზე პატარა არის. შეიძლება. ოკეი, ამასაც. ნორმალური ნაძვისხია. კი, საკმაოდ ნორმალური, მანამ თქვენ არ დაგაცხადებს. აუ, მეც მეგავიმართე. ჯიჯი. დავწერო ჯიჯი და მეორე რაუნდში დაგიბრუნდებით. და შევედით drums, skeletoni. Bike, glasses. აუ, bike. რა bike, skeletoni, მიდი რა გეხვეწები აჩიე რა. სკელეტონი აიჩიე. დრამი რა არის? სკელეტონი გეხვეწები აიჩიე, გეხვეწები. აუ! დრამი რა არის? აუ, ისა დასაკრავი ინსტრუმენტია, მაგრამ არ მინდა მისაშენება, ამიტომ შეიძლება დაგერმუნდებით. დოლსნაირია, კაი. დაგერმუნდებით. და აი კიდევაც შევედით. გიფტ საჩქრები. საჩქარი ან მაინდა. კომეტა ჰოლი. წმინდა. აუ, სანტა. გიფტი რა, გიფტი. გიფტი. საჩქრები. Christmas tree. I don't want you if. Yo. ეხა მე ნაძვისხის ამშენებელი აქ არავა. Yo, არც მე, ამიტომ ესე იგი წითელი რატო არ ვიჩე. აჰა, წითელიც და ესეთელი და შო. აი, ესეთი ოკუდი. ესეთი აღშენოთ. რა ოკუდი ბიჭო, გიჟი ხო არა ხაშენ, რა საშენებ. და ეხლა შევცვალოთ. მე რა შევცვლი. კაი. Give them up. Then next day, it's
Do not disturb დავიწერე და აღარ დამედიკამენტი კაია. Მანამდე არ დაგავიწყეთ გივის არხზე გადასვლა და მისი არხის შეფასება თუ მოგეწონებათ ასევე და subscribe-ით მისი არხი და არ დაგავიწყეთ ზარის სიმბოლოს დაჭერა. Მოკლედ გივი შე რას შეხედე? საჩუქარს. Ара როგორს? Рави горс ра. Ра наидат. Гвалс? Горс рави, рави ра. Сачукорс. Рави როგორ კეთებს? მე აქ ავაშებ საჩუქარს და კაცოს თუ მოასწრებ. ვითომ ხსნის, არ ახსნის რა? Ну მაგდენი არ ვიცი მე ბილბათელში არა ვარ საერთოდ. კარგი. Მაგრამ რავი გადავიღოთ მაინც რატომაც არა თან შეიძლებათ კარგი არის კაიურს შეიძლებათ გადაღება მოკლედ არ აღიარს არ გადავიღებ ყველად არ მომთხოვოთ იმიტომ რომ მე ვერ თამაშობ ზოგ ისედაც და ისედაც ძალიან ბობა არის რაღაცა ნუ ის ბობა არის ესეთი ყვითელი აქ ესე ხო მოკლედ VIP-ზე რას ფიქრობთ და მიწერეთ ძალიან მაგარია აჰა აი так и ос вот и ай эти фери да ვითომ ერთმანეთს სხვადასხვა ინიტი შეხამე ანუ რას ვაკეთებ ხა როგორ გითხრათ სხვადასხვა ლენტებია ვითომ რა და ერთმანეთშია გადაკვანძული სხვადასხვა ლენტები რაღაც უაზრო ლაპარაკობ და ესეთ რაღაც გავაკეთებ ხა ай ესე და ай ესეთ რაღაცას რა так кацунас авашенებ ეხა კაც უბრალოდ კაცუნას სადარი აჰა სადარი რა აჰა სახელში მენა ავიღოთ ესეც ავიღოთ შავიც ავიღოთ ცისფერი და ორენჯი კაი ესეთი რაღაცა დავხატოთ ფეხები და ავაშენოთ აი ესეთი ჯესეს ის კონდეს მაცარა და ესე ესეთი რაღაცა აი ესე ესეთი კაცი გამოგდის ძალიან უაზრობა კაცი გამოგდის მაგრამ გივი შე რატომ ჩუმად დამეხბარე გავართოთ ბაყურებელი პატაშორის მე ველოსიპედს ვაკეთებ ველოსიპედს? ხო. აუ, ვითომ საჩუქარია? ხო. აუ. ვითომ საჩუქარი ველოსიპედი? ბატონი ახლა ოქჭირდება ბატონი. ესეთი თვალები საინ. ესე და ესა ბრაუნ, გიკო ბრაუნის ფერი უნდა ვიყო ახლა. ასეთ რაღაც გავაკეთებ. და ხელები რაც თავარია ესეთი ხელი აქეთ და მეორე იო კი არა და რანაირი ხელია აი ესეთი რაღაც რა კაი არა ესეთი ვითომ ვითომ გამოქვაჩა და ხსნის ახლა ეს აი აფერიც უნდა რომ ავიღო ესე არა ამ ფერი აიღეთ როზე აი ესეთი რაღაც გავაკეთე ხსნის ვითომ საჩუქარს კაცი კაი მოკლედ ხო ნახოთ ახლა სხვის შეფასებები რაღაც შანების დროს ვერ ლაპარაკობ ვერ ვაქტიურობ და დიდი ბოდიშით ეს სანტა სანტა შენა მაგრამ სანტა რო ყოფილიყო ოკეი ზემ სანტა ყოფილა აუ კი რატო დაუწერე აუ ზემ სანტა ყოფილა ბატო არა მოკლედ ძალიან დიდი შეცდომა ელამი ჩვენ ეგრეთ დავაწერ სათაურად ოკეი არა, იმას რატომ ვიცი, ოკეი და ისინი და ესეთ დაბალი შეფასებები. აი, ვა, მაგარია. Good. ოკეი. მაგარი ტიპია, რატო? ოკეი, good. თოლს პოპო ჩაპტკუნებული. ვა. აუ. ოკეი. ოკეი.
რა მაგარი თოვლის ბაბუ. რანაირ ულოში აქვს თუ რა აქვს რა. ალა სათვალეა, სათვალე ხო. აი ეს რა არის პუპ. მეგობარო, არ გეწინოს პუპ. ეს მაგარი თოვლის ბაბუ. თოვლის ბაბუ ხო თავი წაცალა მგონი. ვაა, შენი რა მაგარია, ისე თავაბაზე ძალიან მაგარია. გუდ, დაწერე. ეპი ანუ ისე ეპიქს დავწერდი, მაგრამ ანუ გუს დავწერე, ანუ როგორ გითხრა ხო, ხო ხტები. აქ რა არის პუპ? რანაირი სახე? თოვლის ბაბუს თავი არის ვაფშე რა არის? რა არის? ვაა, ე ლეგენდარი. ლეგენდარი. ძალიან მაგარია. აი, ძალიან მართლა. ძალიან. ეს რა არის? აი, ოკეი, დავწერ. უბაშებზე დავაჯდეთ. იუ! ოპ. უუ, ეს რა არის? კაი, ოკეი. კაი არის ესეც. ძალიან. ვა, ირემი წოლია, ვერ მივეცი შეფასება. ჯანდაბა. ეს რა არის? არ გიწმის მეგობარო, რა არის? რა არის სახე აქ და საერთოდ რა არის? რა არსება ეს? რა რაებს არჩენებთ იმენ და რაებს არჩენებთ? ეს რა არის? რანაირი ის არის? კაი რა მეგობარო, რანაირი სანტა. კაი, ოკეი, ეს დაგიწერ. რა ჩემის არა ეხა სანტა, მაგრამ ლეგენდარი დაწერე, ყველა პუპს დაწერე, დაწერენ, იმიტომ რომ ხვდები. აჰ, ყველა პუპი დაწერე, სანტა ეს არ არის. მე 10 ადგილი ძალიან მაგარია. უუ, ამა გაიმარჯვა, რა თქმა უნდა, გაიმარჯვა. რა თქმა უნდა, ძალიან ძალიან პიკური იყო. თქვენი ჩემი ხმა გადაფარა. კაი. და მოკლედ ჩემი მეგობრებო, დღეს პირამ დაგემშვიდობით, თუ მოგეწონათ ვიდეო, და ლაიქეთ და subscribe-ეთ და მოკლედ ნახავთ მომავალ ვიდეომდე და მოდი დღეს ავიდეთ random კითხვა და მოვიწყლა ბოლოში რა ღაზრი აქვს და დღეს ავიდეთ მოდი 7 ლაიქზე, არა 8-ზე. კაი ხო. 10 ლაიქზე ავიდეთ დღეს, იმედი ავალთ და შემდეგი ვიდეოც დაიდება 10 ლაიქის შემდეგ და მოკლედ გივის არხი იქნება აღწერაში გივიკოს არხი და გადათვის არხზე და ნახეთ შეაფასეთ თუ მოგეწონებათ აუცილებლად და subscribe-ეთ და მოკლედ მომავალ შეხვედრამდე. Peace.